კვირა დღის ვლოგი დაგიბრუნდით, ჩემო კარგებო. როგორც ყოველთვის ტრადიციულად გავემზადეთ და წავედით მონასტერში. ეს არის სნექების ჩასაყრელი, ესეთი ძალიან კომპაქტური კონტეინერი, არ ვიცი როგორ შეიძლება ვთქვა. ასევე შეგიძლიათ ჩაყაროთ ხილიც, შეურიოთ, ანუ ერთმანეთში არ ერევა. ვინც ნახეთ ჩემი მოგზაურობის ვიდეო დარწმუნებული ვარ, იქაც შეამჩნევდით, ნახავდით, იმიტომ რომ ერთ კონკრეტულ მომენტში განახეთ კიდევაც. არის ძალიან კომპაქტური, კომფორტული, შეგიძლიათ სხვადასხვა სახეობის ხემსი ჩაყაროთ, როგორც ვთქვი, ხილიც შეგიძლიათ ჩადოთ, ანუ ბევრი რაღაც, განსაკუთრებით პატარასთვის არის ძალიან კარგი, რომ ვთქვათ, ბევრი სხვადასხვა რაღაც რომ წავიღოთ და ერთმანეთში არ აიზილოს და არ აირიოს, მოკლედ ძალიან კარგი ესეთი კონტეინერია თუ როგორ ვთქვა, არ ვიცი, Amazon-ზე შევკვეთე, დავიცე 4 წლის წინ და იქ ჩანს კიდევაც სახელი. გობი ქვია, როგორც თუ სწორად ვამბობ, ესე აწერია და შეგიძლიათ მაგ სახელით მოძებნოთ და მოკლედ დარწმუნებული ვარ ძალიან კმაყოფილი დარჩებით. განსაკუთრებით აი ესე წასვლის დროს, როდესაც გვინდა წავიღოთ სხვადასხვა რაღაცები ბავშვისთვის, მაშინ არის ძალიან კომფორტული. რაც შეეხება ჩვენს გამზადებას, შეძლების დაქვარად გადავიღე. დედა ბოლოს ემზადება, როგორც ხედავთ, დარწმუნებული ვარ ყველა ესე ხართ. თაია ძალიან კარგად იქცეოდა სხვათა შორის, განსხვავებით სხვა ბავშვებისგან, ჩემი შვილებისგან, რომლებსაც ქარსითი დიდად არ მოწონდათ ამასაკში, საკმაოდ კარგად მოიქცა, მით უმეტეს არ არის პატარა გზა, დაახლოებით 1 საათის გზა გვაქვს წასასვლელი და ასევე წამოსასვლელი და გზაში რაღაც პერიოდი ეძინა კიდეც და მოკლედ ძალიან კარგად მოიქცა თვითონ მონასტერშიც ნახავთ ვიდეოშიც, ძალიან ისე ნორმალურად კარგად ჩაიარა ყველაფერმა. უცხალი იქმენ ყოვლისა საოცრებისა და გორაკის მოქმედებისა და საქმისა საეშმაკოსა სასმენია სისხლის შენი პატივისანიმენ სასრად და შეგემხომელებიცა ესე გონისა ჩემისა და ღიღარება თუ კაცი მდაბალი და ხოლო ყოვლისა და ცნობისა მიხსენმე უფალო. დაიწყო. ბოლომდე ქრისტეს ჯვარგამდავლებული კაი მიაქცევი შენი ცოდა ჩემ გადაყოლებული ჩემ მინდა ყველა დღე და ღამე კარგა მომწავიკითხე და მოვიძულე თუმცა ჩემს და მირალი. მაღალთა შინა ღმერთთა ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის უფალო შეგვიწყალე. რამე. რამე თუ სასყიდელი თქვენი ფრია.